Ia Bersenadze. 47. Tu agresiezi განვიხილავთ როგორც reflex, da, ჩვენ შეგვიძლია რომ განვიხილოთ ეს როგორც ბუნებრივი და ნორმალური reflexi ადამიანის, მაშინ გამოდის რომ ეს არ არის რაღაც ისეთი, რაც არ უნდა ქონდეს ადამიანს. Მოდი შევხედოთ ამას ასეთნაირად. Რა არის აგრესია? Აგრესია ეს არის ადამიანის თვითგადარჩენის ერთ-ერთი გამოვლინება. Ადამიანის თვითგადარჩენის ინსტინქტი. Აქვს სამი ძირითადი გამოვლინება. Პირველი ეს არის გაყინვა, მეორე ეს არის გაქცევა, მესამე ეს არის ბრძოლა. Ანუ სამი F-ი ეგრეთ წოდებული, ეს არის freeze, fight or flight. Realurat ეს სამი განსხვავდება ერთმანეთისგან სწორედ აგრესიით. Ანუ fight-ში აგრესია არის ყველაზე მეტად მომატებული. Amitom arafrit ar sheizleba imis tkma rom es ari aranormaluri es romelime asakshi ar unda iqos an es aris arabunebrivi kho tkvat ese ro es ari adamianis chorebrivi bunebrivi tavdatsviti reaktsia da is unda arsebobdes sakitkhi meoria rogor unda imartebodes es qoloperi da ratkona ra metodebi arsebos tkvat am agresiis dabalansebis. Clasicurat agresori ეს არის ადამიანი, რომელიც ვერ აკონტროლებს მის ამ რეფლექსს. Ანუ ვერ ხდება კოგნიტური ჩარევა არაცნობიერ აი ამ რეფლექსებში. Მოდი ვთქვათ ესე. Აგრესიას ვავლენ თითოეული ჩვენთაგანი, იმიტომ რომ ეს არის ბუნებრივი მოვლენა, მაგრამ რა დროს იწყებ ამის კონტროლს, რა დროს ჩასვამ ამას გონივრულ ჩარჩოში, ეს არის უკვე ადამიანის რეაქცია ამ ბუნებრივ რეაქციაზე, ანუ თქვათ ესეთი მეორადი რეაქცია. Ანუ აგრესორი რეალურად ეს არის ადამიანი, რომელიც ბოროტად იყენებს, ანუ მას ერთი ვარიანტია, მას შეიძლება შეუძლია ამისი კონტროლი, მაგრამ ამას არ აკეთებს, იმიტომ რომ სწორედ ამ რეფლექსს იყენებს ბოროტად, იმიტომ რომ როდესღაც ამის გამოცდილება ქონია, როდესღაც ამან რაღაცა ბონუსები მოუტანა ცხოვრებაში, ან უბრალოდ ვერ აკეთებს ამის კონტროლს, აი ეს არის აგრესორი. Რაც უფრო ასაკი მემატება, რა თქმა უნდა, აგრესია კლებულობს, ბუნებრივია. Ვერ ვიტყვი, რომ იმპულსური არ ვარ, ზოგადად ვარ იმპულსური ადამიანი, ეს ჩემი ფსიქოტიპია, მაგრამ ასაკთან ერთად, რა თქმა უნდა, ახლა ამან დაიწია, ხა ჩემი აგრესიულობა უკვე აღარ იქნებოდა თლად ნორმალური და სავარაუდოდ ინტელექტთან ერთადაც იწევს. Ამიტომ ვიტყოდი, რომ ალბათ უფრო სამი ასე. Ახალგაზრდებში ყოველთვის არის აგრესია, ეს ასაკობრივია. ესაც ნორმაა. Ამასაც ვერ გავექცევით, იმიტომ რომ როგორც გითხარით, სწორედ ინტელექტთან არის პირდაპირ კავშირში. Ახალგაზრდას არ შეუძლია დააგროვოს მისი ასაკიდან გამომდინარე იმდენი ინტელექტი, რომ დააბალანსოს, ვთქვათ, მისი აგრესიულობა. Განსხვავებულია, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ჰომოფობია ადამიანისთვის არის ნორმა, ტვინისთვის არის ნორმა. განსხვავებული რამ არის ფოტოშორის, ხო? იმიტომ რომ ადამიანს არ უყვარს მისგან განსხვავებული და მხოლოდ ინტელექტით შეუძლია ამისი დაბალანსება და დაწევა. იგივე აგრესიაც. აგრესია ბალანსდება მხოლოდ ინტელექტით. ახალგაზრდა ადამიანს ამდენი ინტელექტი უბრალოდ არ აქვს, ამიტომ ეს ჩავთვალოთ, რომ ნორმალური ფაქტია ასე. Აგრესია არის ძალიან ენერგო გამშვები. Ანუ არსებობს აქტივობები, ენერგო მიმღები და არსებობს აქტივობები ენერგო გამშვები, ანუ მდგომარეობა, ფსიქოლოგიური მდგომარეობა, ხო? Агрессия сашинлат энерго გამშვებია, ანუ ცლის ძალიან ადამიანს, ძალიან ღლის ადამიანს და რაც თავარია. მოჭარბებული აგრესიის დროს ვერ ხდება კონცენტრაცია სასარგებლო საქმიანობაზე, ანუ იმაზე, რაც მისთვის არის პრიორიტეტი, იმიტომ რომ სწორედ ამ კონცენტრაციას აცლის ძალას ეს აგრესია და ფაქტობრივად ჩვენი შესაძლებლობების გაფანტვა ხდება. ეს აგრესია ეს არის გაღებული ფანჯერა, თქვენი ენერგია გადის უსარგებლოდ. ამიტომ ადამიანის ინტერესში შედის აგრესიის დაწევა. Агрессорის მოდელს როგორც წესი ბავშვი იღებს, რა თქმა უნდა, ოჯახიდან, იმიტომ რომ ეს არის მინისოციუმი პირველი, რომელთანაც მას აქვს ძალიან მჭიდრო კავშირი, გარკვეულ ასაკამდე საერთოდ მშობლები არიან ფილტრი ბავშვის სამყაროს აღქმის და ჩვენ ამ წუხაროთ, სწორედ ის ახალგაზრდები, რომლებზეც ჩვენ საუბრობთ, მათი
მშობლების თაობა, რომელიც რეალურად ჩემი თაობა არის, ვთქვათ ესე. Ძალიან რთული გზა გამოვიარეთ ჩვენ და ძალიან ბევრი ჩვენთაგანი საკმაოდ მოწყვლადი აღმოჩნდა ამ აგრესიის მიმართ და სამწუხაროდ ის დარჩა ამ აგრესიულ მოდელში. ბუნებრივია, არაცნობიერად ის ამას გადასცემს თავის შვილს და ამ ჩარჩოში აქცევს, ამიტომ რა თქმა უნდა მშობელი არის გადამწყვეტი ამ შემთხვევაში. Agresia გადამდებია ნამდვილად ნებისმიერი აქტიობა ზოგადად რომელიც არის ვთქვათ ესე გარკვეულწილად მიღებული რაღაც მცირე სოციუმში და ამითი ნება დართული უკვე ხდება მოდელი ხო ახალგაზრდებში ძალიან რასაც მე ახლა ვაკვირდები და მაქვს შეხება ახალგაზრდებთან მთავარი ტრენდი პოპულარობის ეს არის სითამამე ეს ნორმალურია თუ არის თამამი ახალგაზრდა ის მიღებულია და ვთქვათ იერარქიულ ინსტინქტში, ნუ ეს ერთ-ერთი მთავარი ინსტინქტი არის ადამიანის, რომ კონდეს თავისი როლი, თავისი ადგილი სოციუმში, რომელიც არის დაცული, რომელსაც პატივს ცემენ და ასე შემდეგ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს ახალგაზრდისთვის და არა მარტო ახალგაზრდისთვის. აი ამ ინსტინქტის დასაკმაყოფილებლად ერთ-ერთი მთავარი პიროვნული თვისება ახალგაზრდებში ეს არის სითამამე. Sitamame ძალიან ხშირად გარკვეული აგრესიულობის გორგითხრათ იმ ასპექტიდან არის მაინც, ხო? ამიტომ აქ ხდება აღრევა, აი სითამამის, სწორედ აგრესიულობასთან. რამდენადაც სითამამე ესეთი მიღებულია, თავის დაუნებურად აგრესიულობაც გამოდის რომ მისაღები არის უკვე და შესაბამისად არის გადამდები. Агрессиის გამომწვევი სამი მიზეზიდან პირველი არის ის რომ ეს მაინც რეფლექსია, ამიტომ თავარ მიზეზად ეს უნდა ჩავთვალოთ. მეორე არის ის რომ ზოგადად ეს ახალგაზრდებზე თუ საუბრობთ ისევ და ისევ რას თქვენ თქვით ეს მაინც ტრენდია, რააცნაირი ტიპის ასაკობრივი ტრენდია. მესამე უნდა ვთქვათ ის რომ ინტელექტი, რა თქმა უნდა, დაბალი ინტელექტი ყოველთვის არის ამისი განპირობებული. ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა არის მასმედიის როლი აგრესიაში არის ალბათ ოჯახის შემდეგ წამყვანი და აქ შეგვიძლია ვთქვათ არა მარტო ვთქვათ ტელევიზიები არამედ ზოგადად სოციალური ქსელებიც როგორც თუ ამასაც ჩავთვლით ვთქვათ მასმედიის ერთ-ერთ სახედ სამწუხარო ამბავი არის ესეთი რომ მაგალითად ტელევიზიებისთვის good news is a bad news is a good news ანუ ცუდი ამბავი არის კარგი ამბავი არსებობს ეს გამონათქვამ ტელევიზიაში რატომ ადამიანი იმახსოვრებს ხუთ უარყოფით ინფორმაციაზე ერთ დადებით ინფორმაციას. ასეა მისი ტვინი მოწყობილი. ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ჩვენ ვიმახსოვრებთ ყველა იმ ადგილს, სადაც თქვათ ორმოში ჩავარდით და არა ყველა იმ ადგილს, სადაც ორმოში არ ჩავარდით. ამიტომ ჩვენი არაცნობიერი არის ფაქტობრივად დაკომპლექტებული ხუთი ერთთან მიმართებით უარყოფითი ინფორმაციით. მათ შორის აი ესეთი ტიპის აგრესიული ინფორმაციით. რამდენადაც ამაზეა უფრო მიდრეკილი ადამიანი, ანუ ეს უფრო აინტერესებს, ამიტომ ამას თავაზობს, ესე იგი მას მედიას მიაჩნია, რომ ასეთია ბაზარი და ამას თავაზობს და შესაბამისად ახდენს უკვე ამის კულტივაციას და მიდის აი ესეთი რაღაც მოჯადოებული წრე. ჩვენ თავაზობთ მათ ამ აგრესიას, ისინი იღებენ ამ აგრესიას და უფრო მეტი აგრესიით პასუხობენ და შესაბამისად უფნიან უფრო მეტ საფუძველს იმისა, რომ მომავალი ნიუსების უფრო მეტი აგრესიული იყოს და შედეგად ჩვენ ვიღებთ იმას, რომ ქვეყანა არის ძალიან მოჭარბებული აგრესიული მაჩვენებლით. აგრესიის გამომჟღავნება ძირითადად ორი სახით შეიძლება იყოს. პირველი ეს იყოს მანიფესტირებული, ანუ გამოვლენილი, რომელიც არ არის თქვენ წარმოიდგინეთ და შეიძლება რიგ შემთხვევაში არ იყოს იმდენად ვთქვათ საშიში, თუ დოზირებულად ეს აგრესია გამოდის ადამიანიდან. არის მეორე ვთქვათ ლატენტური, ანუ ფარული აგრესია, რომელიც ესეთი აი შინაგანის ხოლმე დენასავით მიდის ადამიანის არაცნობიერში, ილექება, ვერ ხდება მისი გაშვება. და რაღაც მომენტში ეს აგრესია გამოვლინდება აბსოლუტურად პათოლოგიური სახით, შეიძლება იყოს თვითდესტრუქციული სახით, შეიძლება იყოს თქვა სხვისადმი მართული დესტრუქციით. ანუ აგრესია შეიძლება იყოს ერთად ორი სახით, ეს არის ფარული და უკვე გამოვლინებული, ანუ დოზირებულად გამოვლინებული და დაგროვებული არის მეორე სახეობა. ცალსახაზრდა სრული.
Acum tăi metodologia cam ascultă și eu să acnou how arăriseș. Acolo tăi ertărte, sări matacortaxis găcte urbanu, varjici, sirbili, gamoșeva, fizicul de gamoșeva am pălă pălă pris. Mea ore sări să concentrații, să varjici, magaide meditația. Da, se șemde că am isit nevri sexuale pe biaris gaidel. Da, mesame concentrație și guzi concentrație este mimartul pe gaidel pro short. Sunt avite tot 4 colozec argi concentrație uli. Activă, este arigit. Itoa nu concentrația tuitoana am țigânze, poate se, da, amintam că itoa are țalie în cargă, agresistă să balanseze, dar tan intelect să-ți anu urma că e sex efectiv, poate se, nu erti, scrie să are concentrația tu inistuis, agara ricat ghiliu cu agresistuis, amazehteba, client mi-ar toa urat, ca bizameore, izrdeba intelect, până prevede.